დავრეკეთ სასწრაფოში და დააგვიანა 45 წუთი. ეს დაფიქსირებული გვაქვს ტელეფონში, რომ ნამდვილად არის 45 წუთი დაგვიანებული. მილიციასაც ვანახეთ ეს ტელეფონი, რომ ნამდვილად 45 წუთის განმავლობაში დააგვიანა, რომ მოვიდა უკვე სასწრაფო გარდაცვლილი იყო და ხალხი, მეზობლები, სხვა ხალხი იყო, რომ არ ახვიდეთ, გარდაცვლილია ქალი და რაღა გინდა ზემოთ რომ ახვიდე, მაგრამ მაინც ამოვიდნენ, სეირის ყურება უნდოდათ თუ რა უნდოდათ, არ ვიცი. რას გვერჩით თუ ამ ქალებს რო ვეუბნებოდი, მიშველეთ, რას გვერჩით ჩვენ, ჩვენი ბრალი არ არის, რუქაზე წერია ყველაფერი და გაარკვევთ რომ ჩვენი ბრალი არ არის, ჩვენ არ დაგვიგვიანებია, იქ თქვეს ეს უკვე მეორე ადამიანი მოკვდა თქვენი დაგვიანების გამო. მეორეა უკეო და ეს მე მერე გავიგე უკვე ამ დღეებში მეორე მესამე დღეს, რომ ეს მეორე ყოფილა გვერდით ბინაში ვიღაც იქეთ კვირაში ყოფილა გამოძახება. სარი ზუსტად შემოვიდა 00 საათსა და 38 წუთზე. მივიღე გამოძახება 39 წუთზე უკვე გადავეცი ბრიგადას და 00:40 წუთზე ბრიგადა გავიდა. დიახ. ანუ ეს ზარი როგორ არის პირდაპირ თქვენთან შემოდის თუ ჯერ თბილისში და ჯერ თბილისში შედის ეს ზარი და თბილისი გადმოგვცემს მერე ჩვენ.